ხეხილის ბაღში ატმის ხეების რაოდენობა ხეების საერთო რაოდენობის 1/6-ია, ხოლო მსხლის ხეები 1/4. ყველა დანარჩენი არის ვაშლის ხე. და გვაინტერესებს მთლიანის რა ნაწილია ვაშლის ხე, ხო? ოკეი, შევკრიბოთ 1/6 და 1/4, იმისთვის რომ გავარკვიოთ ატამი და მსხალი ჯამში რა ნაწილს შეადგენს, ხო? საერთო მნიშვნელი გვაქვს 12. 12 გაყოფილი 6-ზე 2, 12 გაყოფილი 4-ზე 4 ჯერ 1, 12 გაყოფილი 4-ზე 3, 3 ჯერ 1, 3, გამოვიდა 5/12. ესე იგი, ის ორი ხილი გვაქვს 5/12, დანარჩენი ნაწილი არის უკვე ვაშლი. აქ უკვე შეგვიძლია ერთს გამოვაკლოთ 5/12, მაგრამ აბსოლუტურად არ გვჭირდება ასეთი მოქმედება, როცა შეგვიძლია პირდაპირ დავინახოთ ერთ მთლიანამდე, ანუ 12/12-მდე რამდენი გვაკლია, ხო? გვაკლია 7/12, ამიტომ დანარჩენი ვაშლი ყოფილა 7/12 ნაწილი, ამიტომ მეორე შეკითხვის პასუხი გვექნება ა 7/12.